სჭირს. მოდი ჩემთან. რა დაგემართა? შენც შემსავით ნერვიულობ. მიხარია რომ გხედავთ. შაჰ-შეჰრიარი და მისი მეგობარი. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. ჩემი ცხენის სახელი გახსოვთ. ქალებს ისევ არ ენდობა? მგონი უკვე ენდობა. ესე იგი თავისი შეჰრაზადი იპოვა. ნახვამდის. ნახვამდის. მიდი. ბავშვმა დაიძინა? შეჰრაზად. ხო. ჩემო ლამაზო. რამის მოყოლას თუ აპირებ, სიამოვნებით მოგისმენ. რას გულისხმობ, მიჰრიბან? არ ვიცი. უცნაურად იქცევი. ვგრძნობ, რომ რაღაცაზე დარდობ, მაგრამ თუ საიდუმლოა და არ გინდა გამხელა, შენი ნება. ჩვენ შორის საიდუმლო არ არსებობს, მიჰრიბან. მომიყები, გულზე მოგეშვება. ონურ-ბეიმ ცოლობა შემომთავაზა. ესე იგი არ შევწდი. რას ნიშნავს არ შევწდი? იმ დღეს როცა მოგაკითხა, მივხვდი რომ უყვარხარ. მართლა ასე ფიქრობ? საყვარელო. შენ დაიჯერე რომ შუაღამეს დისკისთვის მოვიდა. ხო, ღამე უნდა ემუშავა. მე მატყუებ თუ საკუთარ თავს? შეჰრაზად. მაშინვე მივხვდი რომ უყვარხარ. თუმცა შენ აღელვებული ჩანდი. საკმაოდ გვიან იყო, მიჰრიბან. ძალიან დავიბენი. დათანხმდი? დედა, დღეს სამსახურში არ წახვიდე. კარგი რაქან, ასე ნუ იქცევი, შვილო. ბედიკობთ ხო? იცოდე ვეღარ ვიმუშავებ, შენზე ფიქრი არ მომასვენებს. რომ მომენატრები რა ვქნა? მე ძალიან მომენატრები, საყვარელო. მასე წამიყვანე. ქან ვერ წაგიყვან, სამსახურში ბავშვის წაყვანა არ შეიძლება. მაშინ ნუ წახვალ. ასე რატომ იქცევი, ქან? ბედიკო სამსახურში წავიდეს, ჩვენ პარკში გავისეირნოთ. მოდი ჩემთან. ბედიკოც ჩვენთან ერთად წამოვიდეს. ვერ წამოვალ, შვილო. კვირას გავისეირნებთ, კვირდები. ბედიკოს ნუ გააბრაზებ, დიდი ბიჭი ხარ. არა. ჩვენც პარკში კარგ დროს გაატარებთ, ქან. საქანელებზე იქანავებ, სასრიალოზე ისრიალებ. წავალ, კარგი? კარგი. მაკოცე. ნახვამდის. ნახვამდის, მიჰრიბან, ნახვამდის. ქერემ-ბეი, ეს თქვენ გიყიდეთ. რა არის? დახსენეთ. რა სიურპრიზია? 179-ია. დიდი მადლობა. რატომ შეწუხდი? სააღაწლო საყიდლებზე რომ ვიყავი, ერთ-ერთ მაღაზიაში წავადგდი. იცი, საკინძეები გიყვართ. კოლექციას კიდევ ერთი შეემატება. რა ყურადღებიანი ხარ. გმადლობ. მართლა მოგეწონათ? ძალიან. სიამოვნებით გავიკეთებ. მიხარია. ახლავე გავიკეთებ. ხომ არ დამეხმარები? რა თქმა უნდა. მოუხდა? ძალიან. თითქოს სპეციალურად ჩემთვის შეგერეს. საოცარია. აღარ გავიხდე. არა. რატომ? არ მიხდება? დადი და მამა ჩემს კითხენ. ის გადაწყვეტს შეისვამ თუ არა. მამა შენს რატომ კითხო? უნდა ვკითხო, თორემ გაბრაზდება. ახლავე გაიხადე. რომ არ მინდა? გაიძვერა ხარ. გაიძვერა. იცი ეგ ქურთუქი რა ღირს? არა? სამაგიეროდ სხვა რამ ვიცი. შენს ნათქვამს მინდა იჯერებს. რას აპირებ? შენს და სეტყვი ჩემი სიძე ქალთან დავინახეო. გონია დაგიჯერებს? ეგ არ ვიცი ალიქემალ. შემოკლებით ალემალ. ფოტოს რომ ნახავს იქნებ დაიჯეროს კიდეც. თუ შეიძლება ჩვენე. ესე იგი ქურთუქს არ მაძლევ. იშრომე და იყიდე განი. საკუთარი ფულით. კარგი. როგორც გინდა. ნახვამდის. ჩაის დაგისხამ, დედა. ბუსუნ. ბუსუნ. დედა. მოიცადე, ხელი მომკიდე. ფრთხილად. მოდი. ძალიან მტკივა. დედამ მშობიარობა დამეწყო. ჯერ ადრეა ბუსუნ. ფრთხილად. ნაწყნარზე დაჯექი. ღრმად ისუნთქე. ღრმად ისუნთქე. ნიმეთ. აიშე. დედა. აიშე. აიშე ტაქსი გამოიძახე, ჩქარა. დედა. დედა. დიახ, თურქეთში ძვლის ტვინის ბანკი არსებობს. დონორების ნაკლებობის გამო რამდენიმე წლის წინ დახურვის საფრთხე დაემუქრა, ალბათ იცით. დიახ, მახსოვს. საზოგადოებამ ამ ბანკის შესახებ არაფერი იცის. ინფორმაცია ყველას უნდა მიაწოდონ, რომ დონორები მოიზიდონ და მეტი ადამიანი გადაარჩინონ. შენი აზრით ბანკის განვითარებაზე უნდა ვიზრუნოთ? დიახ. ეს საქმე სასწრაფოდ უნდა მოგვარდეს. თქვენი შვილისთვის დონორი აზერბაიჯანში იპოვეთ? დიახ, ასეა. შეჰრაზად ჰანიმ. ვინმე მიჰრიბან ჰანიმა დაგირეკათ. მიჰრიბან ჰანიმა? დიახ. საიდან დარეკა? ავტომატიდან, ოთახში რომ არ იყავით, ვერ დაგიკავშირდათ. შენ დაურეგე. მიჰრიბანი ვინ არის? ქანის დონორი. მისი ძიძაც არის. არ გპასუხობს? არა. სახლის ნომერზე დავრეკა. ჟალე ჰანიმ, გამოსაცდელი პერიოდი გასული არ იყო, როცა ბინიაფის ადმინისტრაციამ სამსახურიდან დაგითხოვათ. ჩემს ადვოკატს უკვე ველაპარაკე, ისმაილ ბეი. უფლება მაქვს კომპენსაცია მოვითხოვო. თუ ესეა, თქვენს ადვოკატს ჩემი ნათქვამი გადაეცით. კანონით, გამოსაცდელი პერიოდი ანაზღაურებას არ ითვალისწინებს. მფლობელებმა კეთილგანწყობა გამოიჩინეს და ფული გადაგიხადეს. დრო აღარ მაქვს, გთხოვთ მიბრძანდით. მომისმინეთ ისმაილ ბეი. უამრავი სამსახური შემომთავაზეს, მაგრამ არჩევანი ამ ჰოლდინგზე შევაჩერე. იმ მუჭკო უფროსის გამო გამათავისუფლეთ, არა? ამისთვის პასუხს მოგთხოვთ. გადაწყვეტილება კანონმდებლობის შესაბამისად მიიღეს. მოღარ შეგვაწუხებთ. მოვედი რომ გაგაფრთხილო, თვალ სასამართლოში საჩივარ შევიტან. შეიტანეთ. აქაური მართლმსაჯულება არ იკმაროთ. ევროპის ადამიანთა უფლებების დაცვის სასამართლოს მიმართეთ. სარჩელი შემაქვს. ვერ გაიგეთ? შეიტანეთ. ძალიან შევშინდით. მიჰრიბანი და ქანი სახლში არ არიან, ათილა ბეი. მეგონა ქაანი ცუდად გახდა და ძიძამ თქვენთან მოიყვანა. არ მოსულა? კარგი, შეგატყობინებთ. ნახვამდის. ექიმთან არ მისულა. ადექი წავიდეთ. რაღაც ვოცდით. ბოდიშ გიხდით. ჩანთას წამოიღებ? დიახ. გამელ მანქანა გამოიყვანენ. Bir şey olmasa bari. ბავშვს რამე ხომ არ შეემთხვა. Olmamıştır. არა მგონია. Bembeyaz oldu. საბრალო როგორ გაფიქრდა? Anne tabii de. ღელავს. იმედია ცუდი არაფერი მომხდარა. მგონი აქ ყოფნას აზრი არ აქვს. საჭესთან შენ დაჯექი. ყავა ხომ არ დავლიოთ? სიამოვნებით. რა სიტყვი ფერიდე? თუ არ გეწყინება სახლში წავალ სევალ. ყავა არ მინდა, თავი ამტკივდა. ერთი ჭიქა ყავა არ გაწვენს, მერე მეც მივდივარ. წამოდი დავლიოთ. რაიათანი, ყავა მოგვიტანეთ. ახლავე. მუსა ეფენდი, გთხოვთ ზემოთ ადით. მე ჩემი ბინის კარზე დააკაკუნეთ. Çaldı mı? დააკაკუნეთ? მერე? Peki sağ ol. კარგი, გმადლობთ. რა ხდება? Kapıcı servis. ცოტა ხნის წინ დაუკაკუნებია, მაგრამ არ გააღეს. სხვას ვერავის დაურეკავ? კი, ქვედა სართულის მეზობელს. İyi günler. ნახვამდის, ნახვამდის. უკვე მიბრძანდებით? ხო, ბენუჰანი, მივდივართ. ნახვამდის. ნახვამდის. შეჰრაზადი შვილის ამბავს, რომ გაიგებ ჩვენს დაგვირეკე, არ დაგავიწყდეს. ხო, დაგვირეკე. კარგი დედა. Ne oldu? რა მოხდა? ქაანის ძიძა ტელეფონს არ პასუხობს. Eyvah. მართლა? Şehrazat deliye döndü. ალბათ შეჰრაზადი ძალიან ნერვიულობს. ქან. ქან. გაირეკა. ქან. Telefonu burada. ტელეფონი აქ არის. ქან. ქან. Mihriban abla. მიჰრიბან. Oğlum. შვილო. Oğlum neredesin? შვილო, სად ხარ? ქან. Yoklar. არ არის. Yoklar. შეჰრაზად. შეჰრაზად დამშვიდდი. ჩემ შვილს რა დაემართა? დამშვიდდი გთხოვ. დამშვიდდი. ვიპოვეთ. ასე ნუ განიცდი, ვიპოვეთ. სად ხარ შვილო? შეჰრაზად დამშვიდდი. დამშვიდდი გთხოვ. ნურჰაიათანი, გისმენთ ონურბეი. უშიშროების სამართლოსთან დამაკავშირე. ახლავე ონურბეი. ბურჰანბეი. ეს ბურჰანბეიმ ჩაიდინა. Burhan Bey. ბავში ბურჰანბეი მოიტაცა. ბურჰანბეი ვინ არის შეჰრაზად? შვილო, სად ხარ? შეჰრაზად. Oğlum neredesin? შვილო, სად ხარ? არ არის. აი შენი კექსი. არ მინდა. გასინჯე გემრიელია. დედიკო მოვიდეს. მიჰრიბან დედა, ჩემი დედიკო მინდა. რინიაფი ჰოლდინგში კიდევ დავრეკო? Arasınız. დარეკვას აზრი არ აქვს. Eve gidin. სახლში წავიდეთ. შეიძლება დედიკო მოვიდა. კარგი, წავიდეთ. ჩაიცვით, თორემ გაცივდებით. გმადლობთ, დაგიბრუნებთ. ანგარიში? ნერვიულობ, შეჰრაზად ანიმი გადაიხდის. ამაზე არ იფიქროთ. კარგი. ნახვამდის. გმადლობთ. კაან ევლიაოღლუ. 5 წლის. გამხდარი შეუგრემანი ბავშვი. ახლო მეგობრის, ჩვენი ფირმის არქიტექტორის შეჰრაზად ევლიაოღლუს შვილია. დედა. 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 კან. დედა. კან, მომირბიხარ. კან. დედა. მაბადიეთ რომ შეგაწუხეთ, პრობლემა მოგვარდა. დიახ. შვილო. დიახ, მოვიდნენ. შვილო. შეგაწუხეთ, ბოდიშს გიხდით. გმადლობთ, ნახვამდის. შვილო. ალა, მადლობელი ვარ. კან, სად იყავი? დედა. შვილო. არ ინერვიულო ბურჰან ბეი, ტაქსი მოვიდა, საავადმყოფოში მივდივართ. ადრე ხომ არ არის ნადიდე ჰანიმ? ორი კვირის შემდეგ უნდა ემშობიარა. ექიმს დაურეგეთ? რა თქმა უნდა, გვითხრა ასე ხშირად ხდებაო. გველოდება, ვეღარ დაგელაპარაკები. კარგი. ბედნიერად. ალი ქემალს მოვძებნი და მოვალ. შვილო სახლს მიხედე. დამშვიდით ნადიდე ჰანიმ. სასიხარულო ამბავს ველოდებით. რა თქვი? რას ამბობ, ალი ქემალი არ მოსულა? როგორც კი გამოჩნდება, მაშინვე დამირეკოს. გასაგებია? გასაღები, ტელეფონი, ყველაფერი სახლში დარჩა? ხო, ქაანი მიჰრიბანზე ადრე გავიდა, ფანჯარა ღია იყო. მიჰრიბანი ბავშვს გაეკიდა, ორპირმა ქარმა კარი მიაჯახუნა. კიდევ კარგი მიჰრიბანმა მოიფიქრა და ქუჩის კუთხეში რომ კაფე იქ შევიდა. კაფეს მფლობელმა ბინიაფის ნომერი გაიგო და დარეკა. მიირთვით? გმადლობთ. არაფერს. მამა ჩემია. კარგი საყვარელო, საღამოს გამოგივლი, ნახვამდის. შეჰრაზად ძალიან შეიშინდა, კარი ჩაეკეტათ. გასაღები, საფულე, ტელეფონი, ყველაფერი სახლში დარჩათ. ყველაფერი კარგადაა? დიახ. წამოდით, დასაცმელი გამოვიცვალოთ. Teşekkür ederim. გმადლობთ, ონურ ბეი. Sizi de boş yere meşgul. შეგაწუხეთ. რას ამბობ? მე ძალიან შევშინდი. Teşekkür. მადლობთ. Ama kaygılı. ყველად ვინერვიულეთ. ყველაფერს გავაკეთებ, რომ მშვიდად იყო. რატომ არ გჯერა? Sizi anladım. ადვილი არ იქნება, ონურ ბეი. Değil Onur Bey. Hele tarih. თანაც ბედმა ასეთი განსასჯელი მომივლინა. არასდროს დაევიწყებ შეჰრაზად. Unutmayın. ძალიან მინდა დავევიწყო. მიხარია ამას რომ ამბობ. თუმცა არ ვიცი ეს დაგამშვიდებს თუ არა. ან ერთმანეთთან თუ დაგვაახლოვებს. იმედი მქონდეს. Ben de bilmiyorum. არ ვიცი. იმედს არ დავკარგავ. უნდა წავიდე. დამნაშავის გამო უდანაშაულოს ნუ დასჯი. უდანაშაულო ვინ არის? სიყვარული. რას ამბობ? აღარ ეს დროს ნახავ? ამიხსენი, რა ხდება? არ შემიძლია. ვერ ხედავ რა დღეში ვარ. ჩემთან შეხვედრა თუ არ შეგეძლო, რატომ მოხვედი? რატომ მითხარი ყველაფერი თავიდან დავიწყოთ ალი ქემალ? რატომ? მგონია მე არ განვიცდი? ჩემი არ გესმის ჯანსაღ. რა უნდა გავიგო? მოსულიყავი და პირდაპირ გეთქვა. გეთქვა რომ აღარ ვნახავდი. როდის მე ცოლთან გაშორება მომითხოვია? ჯანსაღ. რა თქმა უნდა, მე გული არ მაქვს, არც გრძნობა. მე ადამიანი არ ვარ. ადამიანი მხოლოდ შენი ცოლია. და ეს ყოველთვის ასე იქნება. ასე ნუ ლაპარაკობ ჯანსაღ. გული მტკივა. მთავარია შენ არ გეტკივას გული ალი ქემალ, მთავარი ეს არის. არა უშევ ჯანსელი დარდი თუ მოკვდება. ჯანსაღ. წადი, მე მელაპარაკები. ჩემზე არასდროს ვრუნავდი. წადი, სახლში წადი. ხო, ასე ნუ მეკცევი. არ იდირო. მე მეთამაშები ალი ქემალ. მითხარი რას აპირებ? უნდა ვიცოდე ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდება თუ არა. კარგი, არ წავალ. მგონია უშენო ცხოვრება შემიძლია? სულ შენზე ვფიქრობ. დაწნარდი. ნოტერი არ დავშორდებით. მაგრამ ნუ მისაყვედურებ. მოსვლას თუ ვერ შევძლებ, კარგი? ახლა მიდიხარ? არ წავალ. რა საყვარელია? ხო. დედიკოსთან მოვედით. ფუსუნ. დედიკოს ნუ შევაწუხებთ. მერე ვესტუმრებით. ახალდაბადებულთა ბლოკში წავიყვან. მსურველები ბავშვის მოსანახულებლად იქ მოგზანდით. ბებია, გთხოვ, წავალთ. კარგი, წადით. ბებია, წავიდეთ? ხო, წადით. რაო, პატარაო. რაო, საყვარელო. არ იხმაურო, საავადმყოფოში ვართ. საყვარელო. ფუსუნ, კარგად ხარ? ვის ურეკავ? არავის საყვარელო. ნახე ვინმე ხომ არ დამირეკა. სამსახურიდან ისევ გამოვიბარე. კიდევ როდის მოხვალ? მოვალ, არ ინერვიულო. რა ხდება? 20 შეტყობინებაა. შვილო, ჩემი ტელეფონი რა ნომერია? 0 500 3 2 2 2. ოჩაღი შვილი მყავს. რა ყოჩაღი? მეჰრიბან. ქალმა დედიკოს მობილურის ნომერი ისწავლა. ძალიან ჭკვიანი ბიჭი ყავს დედიკო, ძალიან ჭკვიანი. 0 500 3 2 2 2. შეჰრაზად, როგორ განერვიულე, მაგრამ ახლა შენი ნომერი მეძე პირად ვიცი. ამაზე ნუ აღარ ფიქრობ, მეჰრიბან. მთავარია რომ ყველაფერი კარგადაა. ეს აღარ განმეორდება. მეჰრიბან, დამშვიდდი. ონურ ბეი ძალიან ნერვიულობდა. ეტყობოდა რომ განიცდიდა. შენი დარდი გულთან მიიტანა. შეჰრაზად. იმ კაცს ძალიან უყვარხარ. რას აპირებ? გამარჯობა. ფუსუნ ევლია-ოღლუ რომელ პალატაში წევს? ნახავ. მეორე სართულზე 215 პალატა. 215? გილოცავთ. მადლობთ. რა პატარაა? განი, მეც ესეთი პატარა ვიყავი. რა თქმა უნდა. რძალს რა სჭირს? ბავშვის ხელში აყვანა რატომ არ უნდა? ხანდახან ასეთი რამ ხდება ბურჰან-ბეი, გადაიღალა. საოცარია, ძალიან მიკვირს. სად ხარ ამდენი ხანი? მოვედი მამა. ნაგვის გადამამუშავებელი ფირმის წარმომადგენლებს შევხვდი. ალბათ იქ ტელეფონი არ იჯერდა. როგორც კი თქვენი მესიჯი მივიღე, გამოვიკეცე. დავიჯერო ეს შეხვედრა ასეთი მნიშვნელოვანი იყო, როცა შენი ცოლი ფეხმძიმედაა, ყოველ წუთს უნდა შეამოწმო ვინმე ხომ არ გირეკავს. პალატაში შედი. რუსულ საყვარელო. როგორ ხარ? როგორც კი გავიგე, მაშინვე გამოვიკეცე. ჩვენი პატარა სადაა? ბავშვთა პალატაში. დაიღალა საბრალო. დასვენება სჭირდება. წადი შენი გოგონა ნახე. საყვარელო. შეხედეთ რა საყვარელია. განი, სულ უნდა ეძინოთ, როდის ნახავთ? როდის? თუ რატომ ძინავთ, განი? ნახე. იზმორება. მეფის სასულმა გაიღვიძა და გესალმებათ. მავიკო, ჩვენ დაიკო შეხედე რა საყვარელია. რომელია? აქედან მეორე. ნახე რა საყვარელია რა. რა კარგი ბავშვი ხარ. რა საყვარელი ჩემო გოგონა. მამა, ჩვენც ასეთი პატარები ვიყავით? თქვენც ასეთი ლამაზები იყავით, შვილო. ერთი წუთით გამომყევე. რა საყვარელია რა. ხო, ძალიან. სად იყავი? რა შენი საქმეა, ყველაფერი უნდა გაიგო? ხო, უნდა გავიგო. შენ საქმეს მიხედე, განი. გაფრთხილებ, ზედმეტი მოგდის. სულაც არა. ჩემმა და მიმშოდიარა, სიძე კი აქ არ იყო. პასუხების მოთხოვა. მომისმინე. ზედმეტი მოგდის. იცოდე ვიჩხუბებთ. არა მგონია ეს გინდოდეს. რატომაც არა? თუ გინდა ვიჩხუბოთ. რა მოხდა? არ წაშლილა? ეს ფოტო არ დაიშლება, ალიქემალ. ტექნოლოგიური მიღწევების არაფერი გაგეგება. სურათი კოსმოსურ თანამგზავრზეა ჩაწერილი. უამრავი ასლი არსებობს. ამას ვერ წაშლი, გესმის? განი. ჭკვიანად იყავი, გესაგებია? უნდა აღიაროთ. ფუნდამენტის და პროექტების ტექნოლოგიებში ვერავინ შეგვედრება. თქვენ პრემიის ლაურეატი არქიტექტორი გხავთ. ჩვენ კი ფუნდამენტის საუკეთესო დამპროექტებლები. ზაფერ, თანამშრომლების კონკურსი ხომ არ მოვაწყოთ? არ გირჩევთ, ჩვენ გავიმარჯვებთ. ვიცი, რომ გითხარით თქვენს არქიტექტორს შეჰრაზად ევლია ოღლუს ჩემთან გადმოსვლა შევთავაზებ მეთქი. ერთი კვირა არ მელაპარაკებოდი. გონია დამავიწყდა? მევზათიც უარით გაისტუმრე. გითქვამ ჩემი არქიტექტორის გადაბირებას თუ შეეცდებით, ერთობლივ პროექტებს დაემშვიდობეთო. არ მეგონა საქმეს მამებზე უკეთ თუ გაუძღვებოდით. პროფესიონალის დაფასება შეგიძლიათ. ქერემ, არ იცოდი? როგორ არა, მახსოვს. შევთანხმდით, რომ შეჰრაზად ჰანიმს სხვა ფირმას არ დავუთმობდით. მე სხვა რამ მაფიქრებს. რა? ერთობლივ პროექტს ვიწყებთ. ჩვენი არქიტექტორის გადაბირებას ისევ თუ შეეცდებით, მერე რა მოხდება? ამჯერად უფრო მძაფრი რეაქცია გვექნება. ვერ დაგვპირდებით. შეჰრაზად ჰანიმმა თუ ჩათვალა, რომ ჩელიქ ინშაატში ბინიაფი ჰოლდინგზე უკეთესი პირობებია, ამ ფაქტთან შეგუება მოგიწევთ. მაშინ ერთობლივ საქმეს ნუ წამოვიწყებთ. გუმრობ. ვიცი, ბინიაფიში პროფესიონალები მუშაობენ. მართალია? მოჰსინ ბეიც ასეთი იყო. კარგ თანამშრომლებს უფრთხილდებოდა. დაწეკი. ჩემ გამო ინერვიული არა დედიკო? Hem de çok მოშვილო ვინერვიულე. Ama bir daha olmaz. დამპირდი რომ ეს აღარ განმეორდება. ძალიან შეგეშინდა. მოშვილო. იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ. Ama eğer bir თუ მალე დაიძინებ, დედიკოს გაახარე. ამ მშვიდობისა დედიკო. geceler ამ მშვიდობისა შვილო. Çok სიცოცხლე მეჰრიბან. გმადლობთ ბენუ. შეჰრაზად მთელი დღე ჩამომწარე. Sizi de üzdüm. თქვენ შეგაწუხეთ. კარგი რა, ამას მე უღარ ფიქრობ. Çok yaşa. სიცოცხლე. Çok yaşa. სიცოცხლე. ავად ხომ არ გახდა? Hay Allah. არ ვიცი. Kapı kapanınca გარეთ უნდა არჩნოთ ხელის ვიტერი ეცვა. ალბათ გაცივდა. მოიცა წამალს. არა, იჯექი შეჰრაზად, გმადლობ. თვითონ დავლევ. Hay Allah. შეჰრაზად, ჩვენი უფროსები ახლა მნიშვნელოვან მოლაპარაკებაზე არიან. Kim bizimkiler? ის გულისხმობ. Onur Bey. ონურ ბეის და ქერემ ბეის. Çelik inşaat. ჩელიქ ინშაათის მფლობელებთან ერთად ვახშმობენ. მართლა? არ ვიცოდი? Kültür ve კულტურისა და კონგრესის ცენტრის მშენებლობას იწყებენ. უამრავი მისაღები დარბაზი, საგამოფენო პავილიონი, გრძელი დერეფანი იქნება, გრანდიოზული პროექტია. იმედია საქმე არ მოგვემატება, ისედაც ბევრს მუშაობთ. Vallahi orası. ნახოთ რას გადაწყვეტენ. Şehrazat. შეჰრაზად, Farkında mısın Onur Bey? ამჩნევ ონურ ბეი ბოლო დროს საკარგად გექცევა. Ay. თვალი არ გეცეს. აღარ ბრაზობს. Artık üstüne titriyor senin ha? Çektirdi çal. ალბათ ამდენი უსიამოვნებით დაიღალა. Bence Kaan'dan etkilendi. ქაანი შეეცოდა. დაიგო ავად რომ არის და სინდისი კენჭნის. Dur ben bir çay daha koy. წავალ ჩაის დაკითხა. კარგი. Size meyve soydum. ხილი მიირთვით. რა კარგია. ნუში არ გვაქვს? მგონი გვაქვს. ნახავ. კარგი. Ayşe. აიშე. ხო, Ne yapıyorsun? რას აკეთებ? Gani badem განის ნუში უნდა. Sormuyorum. ამას არ გეკითხები. განის მიმართ განსაკუთრებულ ყურადღებას რატომ იჩენ? რა ხდება? რა უნდა ხდებოდეს ნიმეთ? Ayşe. აიშე, კარგად დაფიქრდი. Çıkmaz bu yollar. თუ ოცნებებს არ აყვებ, ფრთხილად იყავი. Sakın. Ne diyorsun sen? რას ამბობ ნიმეთ? Ne alakası? უბრალოდ ხილი წავუღე, სულ ეს არის. Biliyorsun sen beni. შენი ვრად იცი, რასაც გულისხმობ. Დენგლე შენი ადგილი იცოდი აიშე. გაფრთხილე, გული გეტკინება. Çok üzülürsün. გმადლობთ. არაფერს. ჩემო პატარა, ჩემო საყვარელო, ჩემო დედოფალო. გიხარული. ზუზურს ისევ არ აწოვებს. იქნებ თქვენ ამიხსნათ ასე რატომ იქცევა. დედაშვილს ყურადღებას არ აქცევს. მოღელავთ, ეს ხშირად ხდება. Birkaç gün böyle გაღიზიანებულია. ამას მშობიარობის შემდგომი დეპრესია ჰქვია. მშობიარობის შემდგომი დეპრესია? დიახ, ექიმი აგიხსნით. ayrıntılı bilgi verir. გმადლობ შვილო. ჩვენნაირი დიდი კომპანიებისათვის კულტურისა და კონგრესის შენობა სერიოზულ პროექტად ვერ ჩაითვლება. მაგრამ საზოგადოების ყურადღებას მივიქცევთ. საზოგადოებრივი აზრი კი ძალიან მნიშვნელოვანია. მართალია. პრესა ყოველ დღე წერს ჩვენს შესახებ. რადგან დავიწყეთ დროს, ნუ ღარ დავკარგავთ ზაფერ. ისტორიულ მოვლენებს დაფიქსირება სჭირდება. ისტორიული წუთებია. ოდა განსაკუთრებულად უნდა მოვინდომოთ. მართალია. სხვა გზა არა გვაქვს. პრესა ჩვენზე ელაპარაკდა. ვაკრიტიკებენ, სპეციალისტები აზრს გამოთქვამენ. ო, კრიტიკის მოსმენა მოგვიწევს. მზად ხართ? ჩვენ მზად ვართ, როგორც კი იტყვით, საქმე შევუდგებით. ბატონებო, თუ ასეა დავიწყოთ. დავიწყოთ. ეს პროექტი მომავალი თანამშრომლობის საწინდარი იქნება. გეთანხმები? სახლში მიდიხარ? ჩემთან წამოდი. ხვალ სარაევოში არ მიემგზავრებით? შევთანხმდით. საღამოს მივფრინავთ. ონურ. კერემ. არაჩვეულებრივი საღამო იყო. გმადლობთ. პირიქით მადლობა თქვენ. გმადლობთ. ნახვამდის. ნახვამდის. ცოტა ხანს კიდევ დარჩი. მაგვიანდება, ხვალ სარაევოში მივფრინავ. ჩემოდანიც კი არ ჩამელაგებია. ესე იგი შაბათ-კვირას იქ იქნებით. ნერვიულობ შეჰრაზად. დამშვიდი საყვარელო. ქერემ ბეისთან ერთად მილიონებაში არასდროს წასულ ხარ? ბევრჯერ, მაგრამ ამჯერად სხვა სიტუაციაა, ძალიან მიხარია. ძვირფასო. ყველაფერი კარგად იქნება, ნუ ღელა. კარგია რომ შენ მყავ ხარ. ასეთი გაბედული ნამდვილად არ ვიქნებოდი. კარგი რა. წავედი. დაიჭირე. ეს რა არის? შოკოლადი. ტკბილი მივირთვათ რომ ტკბილად ვისაუბროთ. გამომართე. რა მოხდა? არაფერი, ბავშვობა გამახსენდა. შოკოლადს ყოველთვის მიღობდი. ახლაც გიღობ. როგორც ხედავ, მაგრამ ჩემი საიდუმლო არ გაგონდე. კომასეა. შეწყინა. არც ეს გითხარი შეჰრაზად თანამშრომლობა რომ შესთავაზეს. ეს ამბავი იქამდე რომ გამეგო, ვიდრე შეჰრაზად ცოლობას თხოვდე. მეწყინებოდა. ახლა სულ ერთია. ზაფერმა თავის ფირმაში გადასვლა რომ შესთავაზა, გაუბრაზდე. შემეშინდა არ დამეკარგა. შეჰრაზათი ჩემთვის. რიგითი თანამშრომელი არაა. მესმის, მაგრამ უნდა მწოდნოდა. არ მინდოდა ზაფერ შეემჩნია რომ არ ვიცოდი. მართალი ხარ. არ შეუმჩნევია. მადლობ. ონურ. თქვენ შორის ისეთი რამ ხომ არ მომხდარა მე რომ არ ვიცი. მაინც რა? არ ვიცი. არა. არაფერი. როგორც გავიგე, ქაანის ძიძასაც იცნობ. შეჰრაზათის სახლიც იცი. ესე იგი მასთან ადრეც იყავით. არ მეგონა თუ დამიმალავდი. კარგი. არა უშავს. ქაანი მალე გიპოვიეთ. შეჰრაზად ძალიან შეეშინდა. ვიღაც ბურჰან ბეი ახსენა. ბავშვი მან მოიტაცაო. გითხე ვინ არის მეთქი, მაგრამ არ მიპასუხა. მამა მთელია. ძალიან მდიდარი კაცია. შეჰრაზადმა დახმარება სთხოვა, მაგრამ იმ კაცმა ქაანის მკურნალობის ფული არ მისცა. ხედავ? შეჰრაზადზე ბევრი რამ არ ჩენიცე. შეჰრაზადთან არ მილაპარაკია. ბენომ მითხრა. ასე არ შეიძლება ფოსონ. ცოტა მაინც შეჯამე. რამდენიმე კოვზე. ძალიან გემრიელია. Gerçek tavuk. Bunu bir ქათმის ბულიონია. შეჯამე. დაღლილობაც გაგივლის და დეპრესიაც. Ali Kemal. Ali Kemal. Sus artık. გაჩუმდი. გაჩუმდი. გენატრება შენი ქმარი. ძალიან. მეც მენატრება ჩემი ქმარი. ძალიან მენატრება. მაგრამ ვიცი აღარასოდეს დაბრუნდება. ისევე როგორც შენი ქმარი. ვიცი. არ დაბრუნდება. სამწუხაროდ ასეა ძვირფასო. წარსულს მხოლოდ მოგონებები გვახსენებს. მხოლოდ მოგონებები. ვინც დაგვტოვა აღარასდროს დაბრუნდება. ეს შენც იცი შეჰრაზად. წარსულს ვერ დააბრუნებ. ცხოვრება კი გრძელდება. არაფერს მეტყვი? შეჰრაზადმა რა პასუხი გამცა? არც კი მითხრა, არც არა. ფირდევს, პური მომიტანე. მადას არ უჩივით ონურბეი. როცა არ ვჭამ საყვედურობ, როცა ვჭამ მაშინაც. მთავარია კარგ გუნებაზე იყოთ. სხვა არაფერი მინდა. შენიერ გუნებაზე ვარ. ხომ იცი წიგნი რას გვასწავლის? ცხოვრება გიყვარდეს, მისგან სიამოვნება მიიღე. ბედნიერება წამიერია. უნდა იჩქარო. არ დაივიწყო რომ წარსულს ვერ დააბრუნებ. ეგ რომელ წიგნში წერია? მე წავიკითხავ. ვაგვიანებ. პური? აღარ მინდა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ძვირფასო. მოემზადე? ხო, მაგრამ ისევ ღელავდი, თვალი არ მომიხუჭავს. ბენუ, პატარა ბავშვი ვიც იქცევი, რომელსაც მიფრინავთ. საღამოში საათზე. ქერემბეისთან შევალ, რამდენიმე საქმე დაგვჭა მოსაგვარებელი. კარგი? კარგი. ძალიან მწუხარ. მალე გამოჯანმრთელდით. კარგი, კარგი. კარგი. არა უშავს. გადავდოთ შეხვედრა. ნახვამდის. ნურჰაიათ ჰანიმ. Buyurun. გისმენთ? ბილეთებზე ჯავშანი გააუქმეთ. დღისგან რიგი თავიდან შეადგინეთ. Peki efendim. დიახ. რა მოხდა ქერემბეი? სემირ სლობოდამ ფეხი მოიტეხა. ჩვენი გამგზავრება გადაიდო. Ya. ცუდია. კარგია რომ შემოხვედი. სხდომის დაწყებამდე პროექტის რამდენიმე დეტალზე უნდა დაგელაპარაკო. დიახ. დილამშვიდობისა. Günaydın. დილამშვიდობისა. მუშაობა რა. დიახ. შეიძლება თქვენი ყავა დავლიო. Tabii. რა თქმა უნდა. Ben ikram edeyim. დაგისხავ. Buyurun. ინებეთ. დიდხანს ვიქნები დასჯილი. ეს სასჯელი არ არის. ჩემთვის სასჯელია. თანახმოვარ დავისაჯო, დავიმსახურე. მთავარია როდის მე მაპატიე. მაპატიებ. შეძლებს სხვა თვალით შემომხედო. Kahveniz. ყავა გაგიცივდებათ. Toplantıya geliyor musun? სხდომაზე მოდიხარ? Pardon. მაპატიეთ ონურბეი. Toplantı. სხდომა ხომ ტარდება? ტარდება. დილამშვიდობისა. გამარჯობა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მეგობრებო. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ქერემ, სარაევოში საღამოს მიემგზავრებით, არა? ჯევაბჩიჩის შეჭამთ. არა, ვეღარ მივდივართ. სემირ სლობოდამ ფეხი მოიტეხა. Öyle mi? მართლა? რას ამბობთ? ცუდია. Mecburen. შეხვედრა გადაიდო. როგორ ვემზადებოდი? გეწყინათ, არა? რა თქმა უნდა. შეხვედრის შემდეგ სპლიტში თხილამურებით უნდა გვესრიალა. თუ ვერ ისრიალებთ, ცხენებით ისეირნით. ხვალ ყველას ჩვენს საცხენოსნო კლუბში გეპატიჟებით. მშვენიერი ამინდია. ვინც მოისურვებს, ცხენით იჯირითებს. დანარჩენები დაისვენებენ. მეც წამოვალ. კარგი ეზრია. იალჩინ ბიძიას მიბაძეთ. Bebeği yanınıza ბავში გვერდით მოგიწვინოთ? Daha sonra geç. კარგი, მოგვიანებით ჩამოვიყვან. საწოლს ოდნავ წამოვწევ. წელი არ გეტკინოთ. Alo, merhaba. ისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა, შეჰრაზად, როგორ ხარ? გმადლობ, თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად ვართ, კარგად. ჩვენს ოჯახს კიდევ ერთი პატარა შეემატა. მართლა? ფუზუნ ჰანიმა იმშვებიარა, არა? ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყოს. დედაშვილი როგორ არის? კარგად არიან, გმადლობ. შეჰრაზად. იქნებ მოახერხო და ბავშვის სანახავად მოხვიდე. Tabii gelin. მოვალ. Ne zaman çıkacak? საავადმყოფო და როდის გამოწერენ? თუ კარგად იქნება ორშაბათს. Tamam. კარგი, კვირა შემოვივლი. ფუსუნსაც გაუხარდებოდა და მეც. კარგი, ესე იგი კვირას გნახავთ. Tamam. კარგი. Yalnız ოღონდ Burhan Bey კარგი იქნება ბურჰან ბეის თუ არ შევხვდები. Tabii. რა თქმა უნდა, შვილო. მესმის შენი. ნახვამდის. Hoşça kalın. ნახვამდის. კიდევ რა შევიგვეთო? რა შეჭამ? კაბაბი არ გინდა? არ მინდა. როგორ არ გინდა? რამაზან, კაბაბი მოიტანე. სწრაფად. ახლავე. ჩქარა. ეს გნებავთ ალი ქემალბეი. ო, გმადლობ. განი, ამას შეხედე. ეს რა არის? კურტუკი იმ დღეს რომ მოგეწონა. ხედავ, ფოტოს რა შეძლებია. ჩაიცვი. ჩაიცვი, ნახე როგორია განი. გადი საქმეს მიხედე. გინდა ამით გამაჩუმო, არა? ეს ფოტო ძალიან ძვირი ღირს ალემალ. ძალიან. მითხარი რა გინდა? კარგად იცი. მანქანა? ზედმეტი მოგდის განი. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. ხვალ შევხვდეთ. ნახვამდის. ხვალ რას ვაპირებთ? ერთად წავიდეთ. კარგი, გამოგივლე. İyi akşamlar Bennu. გამარჯობა ბენო. აქ რას აკეთებ? სამსახურში მოსვლა როგორ გავედე? გადაგემართა. გამარჯობა არ უნდა მითხრა? წადი. რას აკეთებ? ასე უნდა შემხვდე? ნახვამდის. კარგად იყავით. წადი, აქ აღარ მოხვიდე. ბენო, სისულელეს მოამბობ. Bennu. ბენუ. Ya ბენუ. Beni açar mısın? ბენუ, კარი გამიღე. Pazartesi ორშაბათს ინჟინრებს დაველაპარაკებით და გადაწყვეტილებას მივიღებთ. Şu senin eski kayıp შენი ყოფილი მამამთილე. Burhan Bey. ბურჰან ბეი. გეგონა ქაანი მან მოიტაცა რა? bu konular ამაზე საუბარი არ მინდა, ონურ ბეი. Peki. კარგი, ნუ ველაპარაკებთ. Yalnız şunu bilmelisin. მინდა ერთი რამ იცოდე. Bundan დღეიდან senin უფლებას არავის მივცემ. vermem. Ne senin შენ და ქაანს გაწყენინოთ. iyi akşamlar. ნახვამდის. ნახვამდის. შევაკეთე. მაგრამ ნიმაც უთხარი ფრთხილად იყოს. Ablasına dikkat etsin. Tabii, კარგი. Gelin ბრძალი როგორაა? toparlan. დეპრესიამ გაუარა? დღეს ადგა, უკეთ არის. Bebek ბავშვი? რომ იცოდე რა საყვარელია. ლამაზი თვალები აქვს. მგონი ყველაზე ჭკვიანი იქნება. ხო, შენ კი ძალიან დაიღალე. არა უშავს. ბედნიერი ვარ და დაღლას ვერ ვგრძნობ. ზახალი ჩამოვიდა რა? ო, საავადმყოფოშია. ამაღამ ფუსუნთან ის დარჩება. მგზავრობამ ძალიან დაღალა. დედის გულმა ვერ მოითმინა. დიდხანს აპირებს დარჩენას. არა, მალე წავა. კვირას უკან ბრუნდება. Niye? რატომ? მეორე ქალიშვილს ოპერაციას უკეთებენ, ხომ უნდა მიხედოს. İyi olsun. კარგი, Ben de მე კვირას ვინახულებ. კვირას ნუ მიხვალ ბურჰან ბეი. Niye? რატომ? არ მიხვიდე ბურჰან ბეი. შეჰრაზად ხანი მიაპირებს მისვლას. ხო. ნახვამდის. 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 საღამომშვიდობისა. შეჰრაზად ხანიმ ტაქსი ჯერ არ მოსულა. ტაქსი საჭირო არ არის. შეჰრაზად ხანიმს მე წავიყვან. როგორც იტყვით. Kamil sen კამილ წადი საჯესთან მე დავჯდები. დიახ. ტაქსი წავა. გთხოვ ჯაჯექი. ნახვამდის კამილ. ნახვამდის. ნახვამდის. ზაფერ, Ne haber? როგორ ხარ? სამსახურიდან ადრე წამოხვედი? İçim sıkan. ამა მომწინდა. Bir buzlu skor. ენულიანი ვისკი. ახლავე. Sizin nerede? მეორე სად არის? Bizim. მეორე? ვინ იცის? Kim bilir? ვინ იცის სად არის? Hayret. Ne oldu? რამე მოხდა? ხომ არ იჩხუბეთ ქერემ? Yok be abi. არ გვიჩხუბია, მაგრამ რაღაც მოხდა. Ama სერიოზული არაფერია. göz değil. რო გავიდა? Sesin geliyor. პატარები აღარ ვართ. ზაფერ, ადამიანები იზრდებიან და მათი გზები იყრება. ასე ხდება ხოლმე. Olur bazen. ო, ასეც ხდება. Arkadaş მეგონიც და მეგობრები ხართ. მაგრამ ორივეს საკუთარი გზა გაქვთ. da ayırmayın. Siz Onur'la ერთმანეთის ძმები ვით გიყვართ. ასეთი მეგობრობა იშვიათია. ერთმანეთს გაუფრთხილდით. ისევ მოხვედი? რა გითხარი? შენი დანახვა არ მინდა. დაიკო, გთხოვ, ვერცაც ვერ წავალ. Melek. მელექ მოშორდი. გთხოვ, დაიკო. გთხოვ. Abla ne oluyor? Abla. დაიკო, გთხოვ, მაპატიე. გთხოვ, კარი გამიღე. სევინ, მელექი ვარ. მიცანი? Melek ben. ხო, მელექი. Yo İstanbul. სტამბოლში ჩამოვედი. სად ხარ? შეიძლება შენთან მოვიდე. Diyecektim. Öyle mi? მართლა? Olsun. კარგი, არა უშავს. Hayır ablam. ჩემი და სახლში არ არის. Tamam. კარგი, კარგი. Tamam otel. სასტუმროში წავალ. Tamam. კარგი. Tamam görüşürüz. კარგი, ნახვამდის. Ararım. დაგირეკავ ღამე მშვიდობის. Ne yapacağım ben ya? ახლა რა ვქნა? Umarım yarın იმედია ხვალ კარგი ამინდი იქნება. ხო, იმედია. eğer bozmazsan ამინდმა თუ შეგვიწყო ხელი კარგ დროს გავატარებთ. şartlar var kulüpte. არაჩვეულებრივი ცხენები ხავთ. ცხენები გიყვარს? კი. რომელ საათზე გამოგიარო? გამომიაროთ? არ წამოხვალ? Geleceğim. წამოვალ, მაგრამ თქვენი მოსვლა საჭირო არ არის. კარგი, როგორც გინდა. Babalarını ალბათ არ იცი თქვენი მამები როგორ გავიცანი. bilmez olur muyuz? როგორ არა? მამა მამის შესახებ მიამბო. რა გიამბო? ექრემ ზეითინჯისგან რომ გადავერჩინე იარაღს ხელი მოჰკიდა, ეს იცი? Anlamadım. მართლა? Siz küçük bakkal. ერთმანეთი ქარხნის მშენებლობის დროს არ გაიცანით? Ya. ხედავ, არ გწოდნია. Yapma. რას გულისხმობ? Babamların ვიცი, მათ გავლენიანი მეგობრები ჰყავდათ. სხვანაირად ამ ქვეყანაში ბიზნესმენი ვერ გახდებოდი. მაგრამ იარაღს არ გაქარებიან. silahı el sürmeyin. ხელში არასდროს ჭერიათ. Bize de sürmeyin diye. ჩვენს გვაფრთხილებდნენ. Öyle mi zaten? ასე გგონია? Nasıl ya? რას ამბობ? Abi sen niye პირდაპირ მითხარი. konuşsana. Şuraya geç. მოდი დავსხდეთ. Geçelim. კარგი. მინდა იცოდე, ორივე კეთილსინდისიერი და მართალი ადამიანი იყო. მათნაირ კაცებს არასდროს შევხვედრივარ. მოჰსინ ბეიმ და იუფ ბეიმ ჩემს გადასარჩენად ხელში იარაღი აიღეს. განაგრძე. თქვენ მაშინ პატარები იყავით, მე კი ახალგაზრდა. ჯარშიც კი არ ვიყავი ნამყოფი. ქარხანას აშენებდნენ. იქ დავიწყე მუშაობა. კარგი თვალი ჩემომხედეს. მერე? ალემდაღში ბაბუა ჩემმა მიწის ნაკვეთი დამიტოვა, მაგრამ რეესტრში გადარებული არ იყო. მაშინ ნაკვეთებსაც მაფია აკონტროლებდა. მას სათავეში ექრემ ზეითინჯი ედგა. რამდენიმე წლის წინ საზღვარგარეთ გაიქცა. ო, ვიცი. ჩვენს ნაკვეთს თვალი დაადგა და მიითვისა. მართლა? ო. ცხოვრებას მაშინ ვიწყებდი. გავლენიანი მეგობრები არ მყავდა. რჩევისთვის მათ ოფისში მივაკითხე. მაშინვე მიხვდნენ რაც ხდებოდა. მოჰსინმა ყველაფერი გამომკითხა. მეც ყველაფერი ვუამბე. დახმარებას დამპირდნენ. მოჰსინ ბეი ძალიან გაბრაზდა. ერთმანეთს გადახედეს. იუფ ბეიმ ტელეფონი აიღო. მერე? Anında მაშინვე ექრემი მოძებნა და ოფისში გამოიძახა. უთხრა შენთან საქმე მაქვსო. მოვიდა. Gelmez mi? რა თქმა უნდა. Bir orduyla. თავისი ბანდით მოვიდა. Uyandı tabii. რომ დამინახა მაშინვე მიხვდა რა ხდებოდა. Bakmaya başladı. სთხოვა ამ საქმეში თქვენ ნუ ჩაერევითო. Bir baktım. იუფ ბეიმ თავისი იარაღი მაგიდაზე დადო და ექრემს უთხრა. Silah patladı. თუ არ გინდა გესროლო, მიწა შენი ნებით დაუბრუნეო. რა? მამა ჩემისგან არ ველოდი. ასეა. მოჰსინ ბეი კართან დადგა. კამარში იარაღი ჰქონდა და მზად იყო გაესროლა. წარმოგიდგენია ქვეყანაში რა ხდებოდა. Halini düşün. Böyle. ო, ასე იყო. E, ის კაცი როგორ მოიქცა? ne yapabilirim? რა უნდა ექნა? Dalaşmaya თავი დამანება და გზიდან ჩამომეცალა. კარგია. კეთილი ადამიანები იყვნენ. Babam ისინი რომ არა. ახლა სოფლის პატარა მაღაზიის დირექტორი ვიქნებოდი. Hayır. საოცარია. Bu hadise ამ ამბიდან ორი თვის შემდეგ მოჰსინ ბეი გარდაიცვალა. şu malum. იმ ქალის სახლში. Ya. ამ სამწუხაროდ. Onur için çok içimi. ონური მაშინ ძალიან შემეცოდა. ყველაფერი ხდება. ალაჰმა მიიბაროს მათი სულები. Çok yaşa. სიცოცხლე. გმადლობ. Alo. გესმენთ? Şehrazat. შეჰრაზად. Günaydın. გულამშვიდობისა, ონურ ბეი. Günaydın. გულამშვიდობისა. მე ვერ წამოვალ ამის სათქმელად დაგირეკეთ. Niye? რატომ რამე მოხდა? Mihriban. მეჰრიბანი ავად არის, არ მინდა მარტო იყოს. Yok yok yaxşı. არა, არა, კარგად ვარ, შეჰრაზად. წადი, თორემ მეწყინება. Hapşırıyorsun. რომაც ემინე? მას ემინებ, მაგრამ გამივლის. მე კარგად ვარ. წადი ძვირფასო. Mihriban Hanım შეჰრაზად მეჰრიბანი ამბობს კარგად ვარო. kendine bakabilir mi? თავს მიხედავს. Evet ama ხო, kahve. მაგრამ ქანს ვერ მიხედავს. İyi o zaman. ქანიც წამოიყვანე და წამოდი. რანჩო მოეწონება. შეჯიბრებებში მონაწილეობ ონურ? არა იელჩიმიძე, აღარ მონაწილეობ. ერთ დროს ცხენოსნობამ მეც გამიტაცა. დუღზე ყოველ კვირას დავდიოდი. საოცრად აზარტული ვიყავი. შეჰრაზათი მოვიდა. ბავშვთან ერთად. ქან! ძვირფასო. გამოიქეცი, გამოიქეცი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? Teşekkür ederim. გმადლობ რომ მოხვედი. Ben teşekkür პირიქით გმადლობთ რომ დამპატიჟეთ. იალჩინ ბეი, შეხედეთ? დაჯექი. ეს არის ჩვენი უფლისწული ქაანი. გამარჯობა, მოგბრძანდით. გამარჯობა. ცნობილი ქაანი მოვიდა. გამარჯობა ქაან, როგორ ხარ? გამარჯობა. გამარჯობა ქაან, როგორ ხარ? Oğlum Onur Bey შვილო, ონურ ბეის გამარჯობა არ უნდა უთხრა? გამარჯობა. ბენ ცხენები სად არიან? ცხენები გაინტერესებს? საყვარელო. მოდი ჯერ ვჭამოთ. ცხენებს და მერე წაგიყვან, კარგი? მოდი ძვირფასო ვჭამოთ. რექტორი ექსკურსიაზე წაყვანას დაგვირდა. ამბობს მოგეწონებათო, ვნახოთ დაპირებას თუ შეასრულებს. შეასრულებს. უნივერსიტეტს მალე უზარმაზარი ბიბლიოთეკა ექნება, ხელის გულზე გატარებს, ნუ ღელავ. დაისვენე სევალ. კვიპროსი სილამაზი დატკბი. გამარჯობა. ქერემ. საცხენოსნო კლუბში არ წახვედი შვილო? შენს გასაცილებლად მოვედი დედა. ონურმა ხომ დაგპატიჟა, უარი უთხარი? უცხო ხომ არ ვარ. დაპატიჟება რად მინდა? როგორ ხართ ფერიდე ჰანიმ? კარგად შვილო, დედა შენი გააცილე და მერე წადი. ვნახოთ. გავიდეთ? Hazır mısın? მზად ხარ დედა? Ben bırakacağım. აეროპორტში წაგიყვან. Ne hayırlı oğlum. რა კარგი შვილი გყავს სევალ. ეს უნდა დაუფასო. Onur Kerem'den ონურიც არაჩვეულებრივი ადამიანია. შენც? ქერემი არ მოვა ონურ? არ ვიცი იელჩინ ბეი. ალბათ მოვა. რამე ხომ არ შეემთხვა? არ დავურეკოთ? არა ბენო, რა უნდა მოსვლოდა? Turan diye bir მეგობარი მყავდა სახელად თურანი. დუღზე პირველად ერთად წავედით. დრო რა სწრაფად გადის. დიახ, იალჩინ ბეი, ფულიც ასევე შეუმჩნევლად ქრება. ხედავ რა ლამაზები არიან, როგორ დარბიან. აზარტული თამაშები არასდროს მიზიდავდა. ფულს შრომით ვშოულობ. ცხენებზე რატომ დავხარჯო? უბრალოდ ვერთობი. როგორ ხარ? ყველაფერი კარგადაა? Çok güzel bir yermiş burası. ულამაზესი ადგილია. მიხარია რომ მოგწონს. საჭმელი მოგეწონათ? გემრიელია, ძალიან გემრიელი. კან? კან, ცხენებს არ ნახავ? Getireyim mi? ჩემი ცხენი მოვიყვანო. İstiyor musun oğlum? დინდა შვილო. Hani soruyordun ya. უპასუხე როცა გეკითხებიან. თუ ესეა წამოდი, წავიდეთ. Gel götüreyim. Bak. ხედავთ, კბილი ამასაც უყვარს. მედი მოეფერე. მოეფერე. Kaan. კან, Bak sen de seyret. ცხენს მოვიფერე. ძალიან ჭკვიანი და თვინიერი ცხოველია. რა ქვია? ალბათ სახელი არა აქვს. აქვს. დღეს დაჯდა მაიცით? Biliyorum. ვიცი? დედა ჩემაც იცის. Öyle mi? მართლა? ხო, Biliyor musun? მართლა იცი? დიახ. Ciddi misin? მართლა? Burada mısınız siz? თქვენ აქ ხართ? ბენუ. Kaan çok ქან, ლამაზი კაცი დავინახე. ვიცი რა არის? yavrusu. ცხენის პატარა შვილი. წავიდეთ, ნახოთ. Bakalım. ნახოთ. ბედიკო გაგვიშო? Onur არ ვიცი, ონურ ბეის ვკითხოთ, ნებას თუ დაგვთავს თავს. რა თქმა უნდა, ნახეთ. Tamam o zaman bir say. კარგი, კვისის სანახავად მივდივართ. ბედიკო ცხენზე დაჯდეს. ჩამოხდი? ქანს მე მივხედავ, არ ეჟალო. კარგი. შვილო, ჭკვიანად იყავი, ბენუ არ გააბრაზო. კარგი. Buyurun efendim. წამოდი. ცხენზე ჯდომა მართლა იცი? Yine? დაჯდები? შეხედე? Gel. მოდი, მოდი. პატარა ყოფილა. საყვარელია რა? შეიძლება მოვეფერო. ჯირითი როდის ისწავლე? ჯერ ცხენის სახელი მითხარით და მერე გეტყვით როდის ვისწავლე. გეტყვი, მაგრამ გაგიგვირდება. Bilirsin ama. Neden? რატომ? იმ შაჰის სახელი ჰქვია, ვისაც შეჰრაზათი 1001 ღამის ზღაპარს უამბობდა. Şahşi. შაჰ-შეჰრი არის? Neden? რატომ? შაჰ-შეჰრი არ ზღვავარ. საყვარელო. O bayağı olmuş გვიანია, როგორც ჩანს ქერემბეი აღარ მოვა. bu saatten sonra. ალბათ მნიშვნელოვანი საქმე ჰქონდა და ვერ მოახერხა. Ben bir arayayım. დავურეკავ, გავარკვევ. Cevap არ პასუხობს. არც კი მითხრა, არც არა. არც კი მითხრა, არც არა. ბედიკო რატომ არ მოდის? Nereye gitti ya? ხენიც ეირნობს, მალე მოვა. ოჯახ შეჰრაზად ისეთი არაფერია მან რომ არ იცოდეს. ჯირითი როდის ისწავლა? Ankara'da o ბავშვობაში ანკარის სატყეო მეურნეობაში მამასთან ერთად ჯირითობდა. მართლა? Onur Bey ya, ონურბეიმ მშვენიერი კომპანიონი იშოვა. ne demek რას გულისხმობ აიშენ? at binmek için. ცხენი ჯირით ზურფასო. ლოდინმა დამტანჯა. შეჰრაზად. შენგან პასუხს ვერასდროს ვეღირსები. Hayır diyeceksin. უარს თუ მეტყვი, მზად ვარ მთელი ცხოვრება დაგელოდო. მაგრამ თუ თანახმა ხარ, Her saniye. წამით საუკუნედ მომეჩვენება. კერემ ბეი, ზღვა როგორი იყო? Önce biraz daha. თავიდან ღელოვდა, მერე კი დაწყნარდა. ზამთარია, მაგრამ ზღვაში მაინც გადიხართ. ხო, სუფთა ჰაერი სასარგებლოა. ქალაქში უკვე სულ თქვა მიჭირს. სად არ ყოფილვარ? რა არ მინახავს? როცა ადამიანს საყვარელი ადამიანი ეგულება, უკან ყოველთვის ბრუნდება. Ya da bir ან სამუდამოდ მიდის. ქან, წამოდი და გაწვენ. არა. მეჰრიბანმა დამაწვინოს. ქან, შვილო. Oğlum niye? ამას რატომ ამბობ? Yatalım biz bak. წავალთ და ვიძინებ. ღამე მშვიდობისა, ზედიკო. Hani iyi geceler öpücük. ღამე მშვიდობისა, შვილო, გაკოცებ. არ მაკოცო. Siparişler. რაც შევუკვეთე მოიტანეს? მოიტანეს ფერიდე ჰანი. Ama Firdevs. ხო, ფირდევს, ყურადღება მიაქცია კარგად ჭამოს. სადილი ყოველდღე მოუმზადე. დიახ. Nasılsın? ბოლო დროს როგორ იქცევა? Yine. სახლში ისევ გამცენი ისას მოდის? Var mı? Yok. არა, საღამოს. Bu yaşlarda. ხილად უნდა ვიყოთ ფირდევს. Hele და ვიცი უცოლო კაცი როგორ ცხოვრობს. güzelsin. ვინ მიყავს? Var mı biri? შენ ხომ არაფერი იცი? Hayır. არა, არ ვიცი. Eve სახლში სტუმრად ვინ მოყავს? Vallahi Kerem Bey. ქერემ ბეის გარდა აქ არავინ მინახავს ფერიდე ჰანი. Anne, დედა, hoş geldin. გამარჯობა. Hayırdır? არ გელოდი. Hoş bulduk. გამარჯობა. Merhaba Firdevs. გამარჯობა ფირდევს. Merhaba. გამარჯობა ონურ ბეი. რატომ არ მითხარი? Evine. მოსვლას როცა გადაწყვე შენგან ნებართვა უნდა ავიღო ხოლმე? Hayırdır? არა, Bilseydim. რომ ცოდნოდა ადრე მოვიდოდი. Misafir. სტუმრად არ მოვსულ ვარ. Biraz alış. ბევრი რამე გიყიდე. Dolabın. წარადები ცარიელი იყო. ხშირად ონურ ბეი, რა მოგიმზადოთ? გმადლობ, რანჩოზე ვისადილე. ხო მართლა. Nasıl? პიკნიკმა როგორ ჩაიარა? Güzeldi. კარგად. Kerem gelmedi. ქერემი მოვიდა? Yok. არა, დღეს თავისი იახტაზე იყო. Yalnız bırak. მარტო დასვენება ამჯობინა. Yalnız. მარტო იყო? ხო, Ne olacak siz? არაფრის შეცვლას არ აპირებ ონურ. Ne var? რას გულისხმობ? როდემდე უნდა იყო Bir მარტო? yere kadar. Artık ev. დროა ცოლის მოყვანაზე ეფიქრო ოჯახი შექმნა. წლები გადის შვილო. ისევ უცვლელი თემა. Firdevs. ფირდევს, Buyurun. გისმენთ ონურ ბეი? Odun nerede? Bir... ჩემი ცხენი სადაა? Buralar. აქ იქნება. Ben kal. მე ავიღე. İşte აი აქ ჩავდე. burada. Ne oluyor? რა ხდება ონურ? Firdevs. ფირდევს, Bu at ეს ცხენი ყოველთვის აქ უნდა იყოს. ჩემს თვალწინ. არა იყო კარგი? Anlaşıldı. გასაგებია ონურ ბეი. Buyurun efendim. გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? Merhaba. გამარჯობა. გუსუნ ევლია სანახავად მოვედი. Bakayım. ერთი წუთით? პალატის ნომერს გეტყვით? İkinci kat. მეორე სართული 215 პალატა. გმადლობთ. აი აქ. Baba, biz hastaneye მამა, საავადმყოფოში არ წაგვიყვან? მამა, გთხოვთ, ბავშვის ნახვა გვინდა. ბავშვთან არ მივდივარ, საქმე მაქვს. რა ხდება, სამსახურში მიდიხარ? ქარხანაში მივდივარ, მამა. კვირა დღეს ქარხანაში რა საქმე გაქვს? ახალი საქონელი ვერ შევამოწმე, მამა. Biliyorsun. ბოსტონის გამო ნერვიულობდი. Falan. Hadi. კარგი, წავალ. İyi. წარმატებას გისურვებ. Teşekkür. მადლობ. İyi günler. ნახვამდის. Geçmiş olsun. გილოცავ. Nasılsın? როგორ ხართ? Değil mi? ორივე კარგად ხართ? İşte. არა გვიშავს. Tanışmak როგორც იქნა ერთმანეთი გავიცანით. გმადლობ რომ მოხვედი. დიდი მადლობა. ჩვენი მზახალია ქიიმე თანიმი, შეჰრაზა თანიმი. მეც რძალი ვარ. გაცონებული აჰმედის ცოლი. სასიამოვნოა, თავიდან თქვენ სახელს ხშირად ახსენებდნენ, მერე თითქოს მიივიწყეს. რას ამბობთ ქიიმე თანიმ? ბევრი ცუდი რამ მოხდა, ამიტომ არ გახსოვთ. როგორც ვიცი, ბიჭი გყავთ. დიახ. ქანს ქურთუკი გამოუგზავნით ფუსონ ჰანიმ. საჩუქრისთვის მადლობას გიხდით. ძალიან მოეწონა, აღარ იხდის. ბედნიერი იყოს. ბავშვი როგორ არის? ალაჰის ნებით კარგადაა. 3 კილო და 500-ია. რამხელა გოგო ყოფილა? აი ჩვენი გოგოც მოვიდა. პატარა. ალაჰმა დაგლოცოს, რა საყვარელი ბავშვია. რა ჰქვია? მურჩინი. რატომ შეძუხდი შეჰრაზად? ალაჰმა ჯანმრთელი და ბედნიერი ამყოფოს. ამინ. Emzirmeyi deneyelim mi? ძუძუს მოაწოვებთ ფუსუნანიმ. რძი არ მაქვს. რატომ აძალებთ? არ შემიძლია. არ გესმით? Yapamıyorum. დავიღალე. Çok yorgun hemşire. დაღლილია თანო დაისვენოს. ერთხელ მაინც დადოს ქიმეთანი. ძუძუ აუცილებლად უნდა მოაწოვოს. არ შემიძლია. მომეცი სურათი უნდა გადაგიღო. არა მე გადაგიღებ. მენიუში როგორ უნდა შევიდეთ? ვასწავლე რა ბიჭია. აი აქედან. ამ ღილაკს დააჭირე. გესმის? რომ დააჭერ გადაიღებს. მეც გადამიღე. ორივეს გადაგიღებთ. ბაბუასთან დასხედით და გადაგიღებთ. ვიღებ. ვიღებ. მაგ ფოტოების დაბეჭდვა შეიძლება განე. Afişe bile bastırabiliyorsun. თუ მოგინდებათ აფიშაზეც გადაიტან ბურჰან ბიძია. საოცარი აპარატია. 100 ფოტოს ინახავს. მართლა? დიახ. ნახეთ რაღაცას გაჩვენებთ. ბურჩინი არ არის, ჩემი შვილიშვილი. დიახ. კარგი ფოტოა არა? გმადლობ პირდებს. დედა თქვენმა თქვენზე რაღაც მკითხა. რა გკითხა? ვინმე თუ ყავსო. რა უპასუხე? არ ვიცი მეთქი. მე მართლა არაფერი ვიცი. რომ გწოდნო და ეტყოდი? არა, რას ამბობ? როგორ ვეტყოდი? უნდა გეთქვა ხავსო. მართლა ყავთ ონურბეი? ჩემ ცხოვრებაში არსებობს ქალი, მაგრამ მის ცხოვრებაში ვარსებობ თუ არა არ ვიცი. Dileyeceğim. Rica ederim. არაფერს. ქან. თავი დამანებე. ქან, ასე რატომ იქცევი შვილო? მიჰრიბან შეიძლება ამაყამ შენთან დავწვე. Ama anan დედიკოს ეტყინება ქან. მე შენთან მინდა. კარგი, ერთად დავწვეთ. ველოდები პირდებს. ველოდები როდის მეტყვის. ფიქრობთ რომ გეტყვით? არ ვიცი. ესე იგი გაწვალებთ. ვეღარ ვისვენებ. მეექვსე დღეა. მცირეოდენი იმედიც კი არ არსებობს. შეჰრაზად. ონურ ბეი.